მოკლე ჩართვა მერაბ მეტრეველთან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ამჯერად ეთერშია გადაცემა მოკლე ჩართვა. როგორც ვთქვით, ეს არის გადაცემა, სადაც თქვენ გაქვთ საშუალება გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები და გაუზიაროთ ისინი სხვებს. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ თავდაცვის სამინისტროს ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე. როგორც ვთქვით, ალბათ უკვე მთელი 2-3 დღე ამ თემაზე საუბრობს მედია, პოლიტიკოსები და ასე შემდეგ. მოკლედ, გვაინტერესებს დაგაკმაყოფილოთ თუ არა თავდაცვის სამინისტროს მიერ გაკეთებულმა ახსნა განმარტებებმა. და თქვენი აზრით უნდა დაეკისროს თუ არა ამის გამო პასუხისგებლობა ვინმეს, მაგალითად მინისტრსთან, ვინმე სხვა მაღალჩინოსთან სამინისტროში. ეს არის ჩვენი შეკითხვა. ტელეფონის ნომრები უცვლელია 2388 1339. დაგვირეკეთ, გამოთქვით თქვენი მოსაზრებები. მანამდე კი მოდით ნახოთ ქუჩის გამოკითხვა. მინის არ მოუხდი, ბოდიშ და ნამდვილად მინისტრმა უნდა მოიხადოს, ესე ვფიქრობ. ეს უფრო უპრიანი იქნებოდა პირველ რიგში და უბრალოდ თუ ერთადერთი ვერ ვამბობ რომ აუცილებელია რომ მინისტრი უნდა გამოიცვალოს ქვეყნისთვის უკვე ერთ წელიწადში აი ქვეყნის იმიჯს თუ ეს არ შელახავს ყველაფრის ღირსი არიან ჩემი პასუხი ეგეთია რომ დაანებონ თავი ჭორაობას და იმუშაონ თავრობის საქმეა და აუცილებლად უნდა დადგეს აუცილებლად პირველი კლასელი ბავშვი ვიცი თავის მართლება და ვერც გაიმართლა ბოლომდე არ ამგონია ყოფილიყო სწორი. ბაქოს ხუში არა ვარ. არის. მინისტრის პასუხისგებლობა უნდა დადგეს აუცილებლად სხვა მინისტრების, ვინც არ ასრულებს თავის მოვალეობას. არაფერი არ დაგვაკმაყოფილა. იმიტომ რომ გამოუცდელები არიან. ყველაფერში გამოუცდელები არიან, არაფერი მაგათ არ იციან. და თელცხოვრება და საქმიანობა საყენებენ თავდაყირა. მინისტრების განთავისუფლება ხდება იშვიათ შემთხვევებში. აი ძალიან დიდი დანაშაულის წინაშე. არ მომისმენია. წინა ხელისუფლების ბრალი ნამდვილად არის, მაგრამ ამ ხელისუფლებას რატო არ აქვს ის აი ის ძერჟევში გაკეთა. დაუშვათ ისინიც დანაშაულები არიან, მაგრამ მე ვფიქრობ ეხლაც არიან დანაშაულები. თუ ჯგუფის მიერ ხდება ესა თუ ის სამართალ დარღვევა, რა თქმა უნდა, სისხლის სამართლის დანაშაული, უნდა დადგეს რა თქმა უნდა მინისტრის სისხლის სამართლებრივი ისა არ ვამოწმე სისხლის სამართლებრივი ყოველ შემთხვევაში პასუხისგებლობა უნდა დადგეს. ნამდვილად არ დამაკმაყოფილა, არ შეიძლება ასეთი უპასუხისგებლო განცხადებები კეთდებოდეს ხელმძღვანელობის გარეშე. წარმოუდგენლად მემაჩნია. ბოდიში უნდა მოიხადოს, მაგრამ სამსახურიდან დატრევას ვინ აკვას უკეთეს? ვისელოდებით უკეთეს რა კი ბატონო? ნამდვილად გამოსასწრელია, მაგრამ უკეთეს მე ვერავის ვერ ვხედა. Ну, вот ასეთია მოსაზრებები ჩვენი თანამოკავაკეების. თქვენ რას ფიქრობთ? დაგვირეკეთ, შეგახსენეთ ტელეფონის ნომრებს 2388 1339 239. თქვენი აზრით რა რეაქცია უნდა გქონდეს? უბრალოდ და არის თუ არა საკმარისი ის რეაქცია ახსნა განმარტებები, რაც ჰქონდა თავდაცვის სამინისტროს? და ასევე თქვენი აზრით უნდა დაეკისროს თუ არა პასუხისგებლობა, ან უნდა გადადგეს თუ არა მინისტრი ან რომელიმე მაღალჩინოსანი, თუ ეს ახსნა განმარტება საკმარისია. მოკლედ ასეთი არის ჩვენი შეკითხვა. პირველ მაყურებელს მივესალმები, გამარჯობა. გამარჯობა, თუ გესმით ჩვენ. გამარჯობა. დიახ, გესმით. Ну, რა გითხრათ, აბა, ფაქტია, რომ სამართლინო განცხადება იყო. და საერთოდ ისიც აი ეს საბავშვო ბაღის თამაში მაგიჟებს რა. მერე წაიშალა უკვე ვებგვერდიდან ეს რაღაცა გუშინ მოვისმინე რაღაც უაზრო გამართლება. არავინ არ მოხსნის, ფაქტია და არც თვითონ არ ეყოფა ის, რომ წავიდეს თვითონ, მაგრამ საბოლოო ჯამში სამართლინო მე წავიდოდი, მაგრამ მე არავარ თავდაცვის მინისტრი. ეს საერთოდ უფრო მომზადებული უნდა ყოფილიყო ის პასუხი გუშინ მოადგილე რო ლაპარაკობდა. ეს არის თვალში ნასრის შეყრა და მეტი არაფერი. კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრება. კი, კიდევ ერთ მაყურებელს უსმენთ, გამარჯობა. გამარჯობათ, მერაბ. დიახ, გისმენთ. მე და მან ბევრი ნიუანსი გამოიკვეთა. ერთია ის, რომ თავდაცვის სამინისტრო ცოტა არაადეკვატური განცხადება გააკეთა და მეორე არის ის, რომ იმ თავის მართლებით აღმოჩნდა, რომ თურმე თავდაცვის სამინისტროში ახლა კომპიუტერი კოპიფეისტით აკეთებს თვითონ ამ განცხადებებს და ეს ბევრად უფრო დიდი დანაშაული და ბევრად უფრო დიდი პრობლემა არის, ვიდრე თუნდაც მინისტრის შეცდომა
და პოლიტიკური განცხადების გაკეთება არ გაკეთება. მე ესე მგონია, იმიტომ რომ ნებისმიერ მომენტში ტექნიკური პრობლემა თუ არავინ არ ამოწმებს, შეიძლება ისეთ სავალალო შედეგამდე მიყვანოს, რომ მეტი არ შეიძლება, ხო მეც ახსნა. ხო, რა თქმა უნდა. ან დამაჯერებელი იყო ეს ახსნა თუ არა? არა, ნუ ხმა ეგ ალბათ თვითონაც არჯერა უკვე ისეთი სერიოზული ახსნა იყო, რომ თვითონაც არჯერა ვინცე გახსნა, მაგრამ ეგ ახსნაც შეიცავს ძალიან სერიოზულ პრობლემებს. ანუ ესეც რომ მიხოს და ეს რომ ყოფილიყო, ვთქვათ, დამაჯერებელი, თვითონ ამ ახსნაში არის ბევრი შეცდომა და ბევრი დანაშაული, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ ამხელა უწყებამ განცხადება ოფიციალური გააკეთოს ტექნიკური შეცდომის ფონის დონეზე. ეგ ერთია და მეორეს ერთი, ანუ გამოდის, რომ ვიღაცა მდივანი აკეთებს პოლიტიკურ განცხადებას თავდაცვის სამინისტროს სახელით. ის მდივანი გვაჩვენონ მაშინ და ის მდივანი მაინც მოსნა. ვიღაცას მაინც შეატრა, არ არის ეგ. პასუხისგებლობა უნდა დაეკისროს რომელმე მაღალჩინოსანს. პასუხისგებლობა უნდა და კი არ უნდა წავიდეს წესით, უნდა მოიხა. მე არ ამგონია რომ მინისტრის ხელმოწერილი ყოფილიყო ეს განცხადება, მაგრამ არსებობს სტრუქტურები ამ თავდაცვის სამინისტროში, ვინც აგებს პასუხს ოფიციალურ განცხადებებზე. ერთია და მეორეც არის რომ პრემიერ-მინისტრი როგორც რომელიც ამაყობს რომ პოლიციის დეპოლიტიზაცია მოახდინა, ალბათ რეაგირებას უნდა ახდენდეს, როდესაც თავდაცვის სამინისტრო გახდა პოლიტიზებული და პოლიტიკურ განცხადებას აკეთებს თან აიღებს გასაგებია. ქართული არის, არ ვიცი და ნიქსიუნი გორად, ანუ საერთოდ არ ეკუთვნოდა ეგ განცხადება იმ ადამიანის. გასაგებია. გასაგებია. დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობათ. დიახ, გისმენთ. იცით, ეს არის ტრაგედია, რაც მოხდა. Ну, მართლა ესია საქართველოს შენ ვინ მოხცა შვილი დასაკარგავიო და თასად. ეს ტრაგედიაა ის ახალგაზრდა რო დაიღუპა. მაგრამ იცით რა არის? აი ამ ტრაგედიაზე რო პიარი ააგეს და არი ერთი ამბავი და მეტი საქმე რო არა აქვს. აი ეს არის საწოდაობა. იცით რა არის გასაგები და გამოსაძიებელი? ის ახალგაზრდა რისთვის იყო იქ წასული? აი მართლა რისთვის იყო წასული? ჯერ ეს უნდა დადგინდეს. კარგი, მაგრამ სამძიმრის წერილში თავდაცვის სამინისტროს ამაზე უნდა ესაუბრა თუ რაზე უნდა ესაუბრა? დიახ. ანუ ამართლებ თავდაცვის სამინისტროს განცხადებას. თავდაცვის სამინისტროს განცხადებას იმ კონტექსტში რომ გააკეთა განცხადება რომ ნუცახვალთო ქართველებო და თავს გაუფრთხილდითო და გაჩერდითო, რა თქმა უნდა, გასამ ვის ვებჯით, რუსებს ვებჯით? აბა ბოდიში რაზე მოიხადეს? როგორ უნდა ებრძოლო? არ როგორ უნდა მოუგო, მარტო ჭუით უნდა მოუგო თქო. ბოდიში რაზე მოიხადეს მაშინ? ბოდიში არ უნდა მოეხადათ მე ეგ ბოდიში, რატო მოიხადეს ბოდიში? რა ბოდიში გონდათ მოსახდები? კი ბატონო, ბოლომდე გაეტანათ ის სათქმელი. და ჯერ ერთი გასაგებია ის საწოდავი ბიჭი, ვინც აიყვანა იქ, რისთვის აიყვანა და რატო დაიღუპა და როგორ დაიღუპა? გასაგებია, თქვენ გააქვთ ახლა საშუალებაც და უფლებაც ეს თქვაც, მაგრამ თავდაცვის სამინისტრო ესეთ პოლიტიკურ განცხადებებს უნდა აკეთებდეს თქვენი აზრით? მithuete სამძიმრის წერილში. ეგ ჯერ კიდევ გაირკვევა შემოგევლე, მაგრამ აქ იცი რა არის? ერთადერთი მართალი არის ის, რომ ნუწავალთ რა სხვაგან თავს ნუ დაიღუპავთ. ჩვენ სამშობლოს მივხედოთ, აქ ქართველი იღუპება და სხვა მრავლდება ბოლო-ბოლო რა. კი ბატონო, კარგი, დიდი მადლობა. და ერთმანეთს რა. გასაგებია თქვენი მოსაზრება. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო. დიახ, გისმენთ. ძალიან საინტერესო ილაპარაკა ხალხმა. მაგრამ ერთი რამე, რა აფხაზეთისთვის ომში. რამდენი უკრაინელი იყო, იცით, ჩამოსული და ჩვენ ხარეს იბრძოდა. ხო კარგად იცით არა? ეგრე არ შეიძლება, რისთვის იყო, რატო იყო? ის მართლა გმირი იყო და მართლა კაცურ საქმეს გააკეთებდა, ნუ თავის საქმე. და მეორე კიდე, ქვეყანას ყავდეს დავით თევზაძე და ესეთი მინისტრი ყავდეს დღეს რო ყავს. სასწაულია, მან სამინისტროში რაღაცა ვერ არის კარგად. ესე იგი ნებისმიერ თანამშრომელს შეუძლია რაღაც დაწეროს Facebook-ზე გაისახნოს და მორჩა და კი მაგრამ არ წაიკითხა მინისტრმა რას აქვეყნებდა. ესე ხო არ შეიძლება, გამოიყვანეს ღირსიაშვილი და შემეცოდა კაცი რა. როგორ ემართლებინა თავი აღარ იცოდა. დიდი მადლობა. კი ბატონო, მადლობა თქვენ. შეგახსენებთ ტელეფონის ნომერებს 237-339-239-239. თქვენ რამდენად დაგაკმაყოფილოთ თავდაცვის სამინისტროს ახსნა განმარტებებმა და ვინმე პასუხისგებლობის საკითხი თუ უნდა დადგეს თქვენი აზრით. გამარჯობა, გისმენთ. უნდა დადგეს ალბათ. შეიძლება? დიახ, დიახ, გისმენთ. უნდა დადგეს, უნდა დადგეს. ეს სირცხვილია ჩვენი თავდაცვის სამინისტროს.
და რუსებს უნდა ჩავყვეთ, კაცო. ვერ ახედავთ, რომ რუსეთი საქმე ნელ-ნელა უკან მიდის, კაცო. რა გინდათ რა, ქართველები არ უნდა გამოფხიზლეთ ბოლო-ბოლო? კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრებაც. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობა. მე კი დავრეკე, მაგრამ ერთხელაც მინდა ვთქვა, აი მამაკაც მინდა გამოვეხმაურო, არ შეიძლება ესეთი ლაპარაკი, არცაც არ წავიდეთ, არ მიომოთ. ის ადამიანი იბრძოდა საქართველოსთვის. უკრაინელები იბრძოდნენ ჩვენთან აფხაზეთში იმ დროს, როცა რესტორნები გადატენილი იყო და პატრიოტული გრძნობა ცოტა უნდა აღვიმაღლოთ ხალხო, სახში ჯდომით.